აბა, ვნახოთ მეგობრებო, ვის ვენდობი ყველაზე ძალიან ამ ცხოვრებაში, ვის ვენდობი და ჩემს პარტნიორს. კი ბატონო, ჩემს მეუღლეს ვენდობი ძალიან, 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 ძალიან პირველზე. ექიმებს, როგორც ამ ბოლო დროიდან გამომდინარე გვაჩვენა პრაქტიკამ, აღმოჩნდა, რომ სამწუხაროდ მეცხრეზე. ეს spiritual leader ესენი ხო საერთოდ სხვაგან არიან, სხვა სამყაროში დაფრინავენ საერთოდ. პოლიციელებს, კი, მესამეზე. ჩემ თავს ვენდობი. რა თქმა უნდა, ჩემ თავს ვენდობი, როცა სარკეში ვიყურები, ყოველთვის იმას ვამბობ, რა მაგარი გოგო ვარ და საერთოდაც ყველამ ესე უნდა თქვას თავის თავზე, რომ აი რა კარგი ვარ, რა მაგარი ვარ, რამდენს მივაღწიე და საერთოდაც მე ვარ ყველაზე კარგი, აი ესე უნდა თქვათ საკუთარ თავზე და ყველაფერი გამოგივართ მაშინ. დედიკოს, ნუ რა თქმა უნდა დედიკოს და დედიკო ცოტა ადრე რო გამოსულიყო, უფრო მაღალ ადგილას დავაყენებდი. ჩემს ძაღლს, ძაღლი არ მყავს. ასე რომ ნო. წიგნები სავარაუდოდ კი, მაგრამ ესეც ისეთი ამბავია, რა ვიცი ვინ, რომელმა დაწერა და რა ედო თავში, ხო? ეს მეგობარს, ნუ გააჩნია მეგობარსაც კიდე, მაგრამ საუკეთესო მეგობარი არ გიღალატებთ, ჩემო ძვირფასებო. თერაპისტ, თერაპევტი? თერაპევტს ნუ ვენდობი, მაგრამ ისე რა. მოკლედ მომეწონა 500 ლაიქი, კომენტარი და გამიზიარე. თუ გინდა რომ შემდეგი ნაწილი იყოს, 500-ზე მეტი ლაიქი უნდა დამანახო. აბა, პაკა, დროებით.